სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს ოფიციალური მონაცემით 2015 წლის იანვრიდან დღემდე შავსიაში 55-მდე ახალი კომპანია შევიდა, მათგან 5 აჭარაში. სხვადასხვა სახელმწიფო უწყებების მიერ გამოცხადებულ შესყიდვებში დაშვებული შეცდომებისა თუ ნაკისრი ვალდებულებების შეუსრულებლობის მიზეზით. კომპანიები GPS ოპერატორი და United Security ის კომპანიებია, რომლებიც შავსიაში ბათუმის ავტოტრანსპორტის მიერ გამოცხადებული ტენდერის შემდეგ მოხვდნენ. კომპანიებს ერთი მენეჯმენტი ყავს, დირექტორის თქმით, ტექნიკური ხარვეზი დოკუმენტაციის ატვირთვის დროს მოხდა და ამიზეზით ორივე კომპანიის ერთი წლით დასჯა მიუღებელია. დავით ნიჭერაძის თქმით, ის სახელმწიფო შესყიდვების სამსახურს სასამართლოში უჩივლებს. ბათუმის ავტოტრანსპორტში ამბობენ, რომ გამოცხადებულ ტენდერში ორივე პრეტენდენტმა განაცხადი ერთი და იგივე კომპანიის სახელით შეიტანა, რაც ეგრეთ წოდებული აფიდავიტის, ანუ ინტერესთა კონფლიქტის ფორმასთან წინააღმდეგობაში მოდის. თემაზე ვრცლად მომდევნო გამოშვებაში ვისაუბრებთ. ტენდერში მიიღო მონაწილეობა ორმა პრეტენდენტმა, ამ ორივე პრეტენდენტს ჰქონდათ ერთი და იგივე საძენო დოკუმენტაცია დატვირთული ერთი და იგივე კომპანიის. ანუ ეს არის პირდაპირი ინტერესთა კონფლიქტი, ანუ ეგრეთ წოდებული აფიდავიტის მოთხოვნის დარღვევა, რის ვალდებულებაც აქვთ მიმწოდებლებს. თავის საძენო დოკუმენტაცია უნდა შეადგინონ დამოუკიდებლად